И не ругайте меня. Пусть это будет моим вкладом, если хотите, протестом моим против наступления диктатуры. Я не могу примириться с теми событиями, которые происходят в нашей стране и с теми испытаниями, которые ждут наш народ. Я все же верю, диктатура не пройдет, что будущее за демократией и за свободой. Спасибо большое. Შევარნაძესთან შედის პოლიტიკოსების ჯგუფი, ნამდვილად არ დავასახელებ ახლა მათგვარებს, იმიტომ რომ ძალიან უცნაურად გაიჟღერებს, ვინ სთავაზობდა მაშინ ამ იდეას, რომლებიც ეუბნებიან, რომ ბატონ ედუარდ, თქვენ თუ გსურთ გადაარჩინოთ საქართველო, თქვენ უნდა იყოთ პინოჩეტი. Да საქართველოს თუ უშველის მხოლოდ პინოჩეტი იქ უნდა ამ რაღაც რაოდენობის ხალხი დაიხვრიტოს და ეს შემდეგ და გამაოგნებელი იყო ჩემთვის შევარნაძის ну რა შეიძლება გადატანით იმის მოკლედ მოუწოდებდნენ ძლიერი ხელით რეპრესიებით რომ დამყარდეს წესრიგი და машин შეიძლება ეხლა უფრო პათეტიურად ჟღერდეს მაგრამ машин აი გაოგნებული ვიყავი შევარნაძემ აი თავისი პაუზა გააკეთა როგორც ცის ხოლმე და უთხრა აი ერთგვარი აღელვებით რომ ერთი რამე იცოდეთო შევარნაძისგანო შეიძლება გამოვიდესო ალიენდეო რომელსაც საპრეზიდენტო სასახლის კიბეებზე დახვრეტენო მაგრამ პინოჩეტი არასოდეს არ გამოვაო თქვენ უნდა გაიგოთო რომ ჩვენ ძიმე გზით მოგვიწევს სიარული, მაგრამ ჩვენ ვივლით დემოკრატიის გზით. საზოგადოებამ უნდა გაითავისოთ ის რაც არის დემოკრატიის ღირებულებები და სხვა გზა ჩემი მხრიდან ნამდვილად არ იქნება.
ეს მართლა ტრაგედია არის, აი რომელსაც შექსპირი თუ არა, ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგი დრამატურგი ჭირდება, რომ აღწეროს. ეს დიდი პიროვნება არის, უზარმაზარი გზა გამოვლილი პიროვნება და რაღაც მომენტიდან ის მოხდა საოცარი გაუცხოება მასა და მის საზოგადოებას შორის. უცებ იწყებს საუბარს ისეთი სიტყვებით, ისეთი ცნებებით ოპერირებს, ისეთ თემებზე საუბრობს, რომელიც მანამდე არ ხდებოდა და ძალიან უცნაური თემები იყო ესა. და ესე ვთქვათ, აი დროის ეს შუალედები, როდესაც შევარდნაძე იყო ჩემთვის ახალი, უცნობი და პირდაპირ ვიტყვი მიუღებელი, ეს პერიოდები თანდათან სულ გრძელდებოდა, გრძელდებოდა და ბოლოს მე მივხვდი, რომ ადამიანი, რომელთანაც მაქვს ურთიერთობა, ძალიან შორს ადგას იმ შევარდნაძისაგან, რომელთანაც მე მივედი და რომლის მხარდასაჭერათაც აბსოლუტურად ყველაფერი დავდე კონზე, ესე ვთქვათ, და არ მოვრიდები ვარ არასოდეს ყველაზე მძიმე თემებში მის გვერდით დადგომას, არ მოვრიდები ვარ აი მართლაც ხმალამოღებული პირველ ხაზზე გასვლას ფრონტის, რომ მომეგიერიებინა მისი ოპონენტები და ესე შემდეგ. საქართველოს რესურსი, ადამიანური რესურსი წარმოუდგენლად დიდი არის. ერთადერთი რაც ჭირდება ამ ქვეყანას 4-5 წლის განმავლობაში, აი მეტი არც იქნება საჭირო, შემდეგ ეს ავტომატურ რეჟიმში ნორმალური მართლობა. ის კი არა რომ ბისმარკი, ელემენტარულად ნორმალური მართლობა, აი ოდნავ წესიერი მართლობა, ოდნავ უნარიანი მართლობა, ოდნავ ორგანიზებული და კოორდინირებული მართლობა. მორჩა ეს საკმარისი არის, რომ ყველაფერი დაлагდეს და შენ ერთხელ და საბოლოოდ შედგე იმ გზაზე, იმ ლიანდაგზე, რომლიდანაც მე ნამდვილად ძალიან დიდხანს მრავალი თაობის განმავლობაში ვერავინ ვეღარ გადმოგაგდებს. ის ხელშიც იყრის თავს, აი ყველა ეს მართვის ბერკეტი, ეს არის პრეზიდენტი. პრეზიდენტი, რომელსაც თანაც ჩვენ მაშინ სუსხვა ურთიერთობა ჰქონდა და რომელსაც ნებისმიერი ურთიერთობის პირობებში ვერ მოთხო ვერანაირად, ამის მექანიზმი არ არსებობს ყოველდღიურ გადაწყვეტილებებზე პასუხს, იმიტომ რომ ის როგორც არა მთავრობის, არამედ სახელმწიფოს მეთაური არის დაცული. აი სწორედ ამის გამო წამოვიდა წინა პლანზე ეს კაბინეტის თემა, მთავრობის განახლების თემა და მოთხოვნები, რომ ესე ვთქვათ, შექმნილიყო ისეთი გუნდი, რომელიც უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებაში განახორციელებდა იმ პოლიტიკას, რასაც ქვიოდა რეფორმების პოლიტიკა. საქართველოს ტრაგედია იმაში მდგომარეობს, რომ აი ეს სწორედ არ მომხდარა არასოდეს.
გმართავთ თქვენ, როგორც უკვე ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარე. გადაწყვეტილი არის და გადადგა, როგორც გენერალური პროკურორი ქვეყნის საქმეთა მინისტრი სამთავრობის ყველა სხვა წევრი. გადავდექი იმისთვის, რომ არ დამეშვა ის, რასაც ვხედავდი, რაც იყო, აი, რამოდენიმე მეტში, აი, ხელშესახები იყო თითქმის, რომ არ დამეშვა, კიდევ ვიმეორებ, ახალი 91 წლის 22 დეკემბერი. მე ძალიან კარგად მახსოვს, როგორ მოხდა ეს 91 წელს. და უბრალოდ არ მეჯერა მე, რომ თბილისში რუსთაველზე ადამიანებს შეეძლოთ ესროლათ ერთმანეთისთვის თოფი და ავტომატი გოგა. და არ შენ არავის არ გჯეროდა ამის, ეს თითქოს თავისთავად მოხდა. აი, ჩემთვის საბოლოო წერტილი აღმოჩნდა მართლა ეს შეტევა რუსთავი ორზე. მაშინ აი ფიზიკურად შემეშინდა გოგა. მე ფიზიკურად შემეშინდა, რომ თუ სასწრაფოდ არ გავეცალი ამ ადამიანს, მან შეიძლება გამხვიოს რაღაც დიდ უბედურებაში და აი ჩემზე აღმოჩნდეს უბრალოდ სისხლი, ქართველების სისხლი. ის და ამაზე საშინელი მე ვერ წარმომიდგენია, რა შეიძლება იყოს. ამას ვიფიქრებდი, მაგრამ ის, რომ 2001 წლის ოქტომბერში ის გასცემდა ბრძანებას, რომ რუსთავი ორში შეჭრილიყო უშიშროების სამინისტროს ჯგუფი, აი ამას ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი, იმიტომ რომ გიორგი სანაიას მკვლელობის შემდეგ, როდესაც ათასობით ადამიანი გამოვიდა ქუჩაში, ეს ვითარება ჩვენ მასთან და სხვა შორის კახა თარგამაძის და ვახტანგ ქუთათელაძის თანდასწრებით ბევრჯერ ესე დეტალურად ჩავლილი ჰქონდა. მე ბევრჯერ მქონდა მისთვის